დაიწყე, შენ დაიწყე, დაიწყე. Thank you.
რაი მორიგი ორთაბრძოლა აზერბაიჯანელი იადიგარ ტოფიდი ქართველი ხუჩა მენდაშვილის წინააღმდეგ. იადიგარ ტოფიდი არის 26 წლის, მისი საბაზისო სპორტი არის საბრძოლო სამბო. აშკარად რამდენიმე კარგი ძლიერი დარტყმა მიაყენა ხუჩას, მაგრამ ხუჩამ გაუძლო. აუცილებლად უნდა გადაიყვანოს ხუჩამ პარტერში, თუ არა გაუჭირდება მას აუღო კისერი. იმედი ვიქონია, რომ შეძლებს დაახსოს. ფიზიკურად ხუჩა კარგად არის მომზადებული. ტოფიდი არის აზერბაიჯანის ჩემპიონი კონკურსში, აზერბაიჯანის ჩემპიონი შერეულ ბრძოლებში, საერთაშორისო ტურნირების ჩემპიონი. ხუჩამ აუცილებლად თავი უნდა დაიცვას, უფრო მეტად უნდა ეცადოს პარტერში გადაიყვანოს მოწინააღმდეგე. მას აქვს ამის შესაძლებლობა ფიზიკურად და წონაში კარგად არის მოწინააღმდეგესთან შედარებით. რაც შეეხება ხუჩა გენგაშვილს, ხუჩა არის 29 წლის, აი მან შეძლო ეხლა პარტერში ჩაეყვანა მოწინააღმდეგე. ხუჩას ბაზა არის ბერძნულ-რომაული ჭიდაობა, ის არის კლუბ რომის წევრი თბილისიდან, მას სამი მოგება აქვს და ერთი წაგება. და აი ჯერჯერობით მოიპოვა უპირატესობა ქართველმა მებრძოლმა. არ უნდა გაუშვას არავითარ შემთხვევაში, უპირატესობა უნდა შეინარჩუნოს. არ აძლევს საშუალებას რადეგარ ტოფიდის, რომ გაექცეს. აკონტროლებს მას, კარგია. ისე უნდა ეცადოს ჩაიყვანოს პარტერში. თავი დაიცვას. ისე ჩაიყვანა, ძალიან კარგი. ახლა მთავარია თავი გაინთავისუფლოს ხუჩამ. და აი, მიახ გაანთავისუფლა თავი, მას ეხლა დარტყმები სჭირდება, ისე არ უნდა მისცეს ხელი. მაქსიმალურად მეტი რაოდენობის დარტყმა სჭირდება ეხლა ხუჩას. დარტყმა ფეხით გადააჭექი. ჯერჯერობით უპირატესობაშია ხუჩა. ის მუხლით აყენებს, ხელითაც აყენებს დარტყმას აზერბაიჯანელ მებრძოლს. უკეთეს პოზიციაში არის აშკარად. მას შეუძლია, რომ ბრძოლა ასე განმარტოს თავის და სასარგებლოდ. ახლა ცდილობდა აზერბაიჯანელი გაქცევას, მაგრამ ხუჩამ არ მისცა მას საშუალება. კიდევ და კიდევ დარტყმები სჭირდება, რომ გაიმყაროს პოზიცია და რაუნდი გამარჯვებამდე მიიყვანოს. ისე მუხლით კარგია, მუხლით ისე კორპუსში უკავს. ჯერჯერობით უპირატესობაშია ისე ხუჩა გენგაშვილი. აუცილებლად მან არ უნდა მისცეს ეხლა ხელი, ცდილობს აზერბაიჯანელი მებრძოლი ხელი დაუჭიროს. დარჩენილია ერთი წუთი რაუნდის დამთავრებამდე. რაუნდი მიდის ჯერჯერობით ხუჩას უპირატესობით, ისე დარტყმები არ უნდა გაუშვას, არ უნდა გაუშვას მოწინააღმდეგე, არ უნდა აახლოს არავითარ შემთხვევაში. დარტყმები, კიდევ დარტყმები, აუცილებლად დარტყმები სჭირდება. ახერხებს კიდევაც ტოფიდი, ისე ცდილობს თავის დაცვას. ხუჩა
და ჯერჯერობით ისე უპირატესობაში არის, რაც ძალიან სასიამოვნოა. ამასობაში რაუნდით თავდება, დარჩენია სულ რაღაც 10 წამი. დამთავრდა რაუნდი, დამთავრდა ქართველი მებრძოლის ხუჩა გენდაშვილის გამარჯვებით და უპირატესობით. იმედი ვიქონიოთ შემდეგ რაუნდებში შეძლებს ის ასევე გააგრძელოს ბრძოლა. აზერბაიჯანმა მებრძოლმა თან მასობაში მიიღო გაფრთხილება რეფერისგან აგზავული ლექს გამოყენებისათვის. პირველ რაუნდში ხუჩა გენდაშვილის უპირატესობა აშკარაა, მაგრამ მას აუცილებლად ჯერ კიდევ ორი რაუნდი აქვს ჩასატარებელი და მაქსიმალური ყურადღება უნდა მოიკრიბოს, რომ ბრძოლა წარმატებამდე მიიყვანოს და დაამთავროს წარმატებით. ველოდებით მეორე რაუნდს. თავი დაკეტე ხუჩა, თავი დაკეტე. დაი, იწება მეორე რაუნდი. აუცილებლად ჭირდება ისე პარტაში ჩაყვანა. ხუჩა ეცდება რომ პარტაში ჩაიყვანოს მოწინააღმდეგე. მას აქვს ამის შესაძლებლობა. ჩაიყვანა კიდევაც, თავი ახლა თავის დაინთავისუფლოს. მას ეს შეუძლია, ფიზიკურად არ არის სუსტი ხუჩა. მეც ვიტოვებთ, შეძლებს ეს. არ უნდა მოხდეს, თავი დაიცვას, კარგია, ხუჩამ შეძლო ისე შეკრას მოწინააღმდეგე. ფიზიკურად პარტიში გადაიყვანეს მოწინააღმდეგე და გადაიყვანა, რაც ძალიან კარგია ხუჩასთვის. უნდა შეინარჩუნოს პოზიცია, მაგრამ დარტყმები სჭირდება მარტო. ამის წინააღმდეგ შემთხვევაში ცირე უპირატესობას ისევ აგრძელებს ქართველი მებრძოლი. აქტიურობს ხუჩა, ისევ მუხლი. ჯერჯერობით აკონტროლებს ის მოწინააღმდეგეს, აზერბაიჯანელ მებრძოლს. იადიგარ პროფილი ცდილობს დაინთავისუფლოს თავი, მაგრამ ჯერჯერობით არ გამოსდის. მუხლი ბიჭო, მუხლი, მუხლი! პარტიში გადაყვანა სტილობს ხუჩა. იმედია შეძლებს. ჩაიყვანა. კარგია. ისევ ტეიკ დაუნი და ისევ კონტროლი გჭირდება. დარტყმები. მან აუცილებლად უნდა აკონტროლოს მოწინააღმდეგე.
ირჩება რაუნდის დამთავრებამდე. ხუჩას კიდევ ჭირდება რა თქმა უნდა უპირატესობა და ქულების მოგროვება. ჯერ მესამე რაუნდი კიდევ წინ არის. ჩამი აყინოს დარტყმა აზერბაიჯანელ მებრძოლს. პირატესობას ფლობს ხუჩა გენგაშვილი. შეიძლება ხუჩას აესეთი დარტყმები აუცილებლად დარტყმები კიდევ უნდა მიაყენოს. ისევ უპირატესობაშია ხუჩა გენგაშვილი. მთავარი არ მისცეს საშუალება იადიგარ ტოფიცს რომ გაინთავისუფლოს მართალი. შოთა მანდუყური დამთავრდა რაუნდი. დამთავრდა ხუჩა გენგაშვილის გამარჯვებით ეს რაუნდი. ოთა, იქ დაასველეს ახლა ისე. ოთა, ხვალებში უცხი რა. ვიჭა. ოთა, ხარბეთ ხვალებში უცხი რა პირდა. შოთა, გაყარე ისინი, გაყარე გარეთ, გაყარე დროზე, გაყარე. როა, ვიდო, როა. ის ისვენებს ახლა. ვიჭა, გადაიყვანე დაბლა, თორე ვაიშენი ბრალი ახლა. პირდა წარბებში უცხი რა. დაუცხლე და დამ. გადაიყვანე კონტროლი და მორჩა. გამოვაგდე გარეთ, გამოვაგდე. მიწება გადამწყვეტი მესამე რაუნდი. თავი დამალე. ჩაიყვანე ეგრევე. გამოხვალ. იქით გადააბრუნე. გამოხვალ. პოზიციის მიცემა იყო. ოპა. აი, ისე ტეიქ დაუნი ქართველი მებრძოლის მხრიდან მან აზერბაიჯანელი გადააყრიალა. და ახლა ისე პოზიციის შენარჩუნება გვჭირდება. რომ გამარჯვებამდე მიიყვანოს უკვე ბრძოლა. და
თვალებში ერთხელ დაარკვევდი ხუჩა ცდილობს მოიპოვოს უკეთესი პოზიცია დარტყმები სჭირდება რა თქმა უნდა მას რომ უკეთეს პოზიციაში დაიმკვიდროს თავი და შემდეგ გადავა შეტევაზე ჯერჯერობით იადი კარტოფიდი წინააღმდეგობას უწევს არაძლებს მაგ აქტიური დარტყმების მიყენების საშუალებას მაგრამ პერიოდულად ხუჩა მაინც ახერხებს უკვე მიყვანოს გამარჯვებამდე. და მას ეს აუცილებლად ჭირდება, მას ეს შეუძლია. სულ რაღაც 2 წუთია დარჩენილი ბრძოლის დამთავრებამდე და ეს 2 წუთი უნდა გამოიყენოს ხუჩამ, რომ გამარჯვებით დაამთავროს ოთხბრძოლა. აქტიურობა სჭირდება ისევ და ისევ ხუჩას. დარტყმები კიდევ უნდა მიაყენოს ცოტა დარტყმები მოწინააღმდეგეს. დამთავრებამდე შეინარჩუნებს მომგებიან პოზიციას. რასაც ბრძოლის დამთავრებამდე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხუჩა გენგაშვილმა ბრძოლა გამარჯვებით დაამთავრა.
მებრძოლს. ამიტომ ის არ ინდივიდუალური გამოცდილება,